მოხუცებს მრავალშვილიან და სოციალურად შეჭირვებულ ოჯახებს საახალწლო ნობათები გადაეცემათ. Ამის შესახებ იმერეთის რწმუნებულმა ზვიად შალამბერიძემ რეგიონის მერებთან ონლაინ კონფერენციაზე განაცხადა. Მისი თქმით, ქვეყანაში არსებული ეპიდვითარების გათვალისწინებით რეგიონში მცხოვრებ მოხუცებს მრავალშვილიან და სოციალურად შეჭირვებულ ოჯახებს ნობათები გადაეცემათ. Იმერეთის მასშტაბით სოციალური აქციით 10.000-მდე ოჯახი ისარგებლებს, რაც შეეხება ბაღების აღსაზრდელთათვის პროდუქტების დარიგებას. Მუნიციპალიტეტებში გაცემა უკვე დაიწყო და ეტაპობრივად მიმდინარეობს. Იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელებთან ერთად 2021 წლების პრიორიტეტებზეც იმსჯელა. ონლაინ კონფერენციის მონაწილე იყო ზესტაფონის მერიც, რომელმაც აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარი სპექტრთან გააკეთა. Მე მინდა განუმარტო მოსახლეობას, ეს იქნება იმ მოწყვლად ჯგუფებზე, რომელი ჯგუფებიც ვერ მოხვდნენ იმ ცენტრალური ხელისუფლებიდან დაწესებულ სოციალურ დახმარებებში, რომელსაც ყოველთვიურად ერიცხებათ 100 ლარის ოდენობით. Ჩვენ გამზადებული გვაქვს უკვე ეს სიები, ასევე ტენდერი არის გამოცხადებული და დაახლოებით ალბათ 23 დეკემბრიდან 23-25 დეკემბრის შუალედში ჩვენ დავიწყებთ დაახლოებით უკვე ამ სურსათის დარიგებას. Ასევე განვიხილეთ COVID-19-ის პრევენციებთან დაკავშირებით სხვადასხვა ღონისძიებები დაისახა ასევე, ასე რომ ჩვენ აქტიურად ყოველკვირეულად გვაქვს ესეთი ჩართვები, როგორც გუბერნიასთან, ასევე ჯანდაცვის სამინისტროს მიმართულებით, ვხედავთ რეკომენდაციებს, გვაქვს და მოქმედებთ შესაბამისი რეკომენდაციებით ჩვენს მუნიციპალიტეტში. Ჩვენ ვიცით, რომ განვახორციელეთ სხვადასხვა პროგრამები, გულიცხმობთ ბენეფიციარების გადასაყვანად, სადაც იკეთებენ ანალიზს, ასევე სარგებლობენ საავადმყოფოში გადაადგილებით და ჩვენ იმ პერიოდში, როდესაც შევთავაზეთ ასევე ექიმებს, ეს პროგრამა, როდესაც ჩაიკეტა საქალაქთაშორისო ტრანსპორტი და მედიკოსებს რომ არ გაზნელდებოდათ გადაადგილება, მათთვის მუნიციპალიტეტმა იგის რავალდებულება, რომ მომხდარიყო მათი ტრანსპორტირება. Ასე რომ ჩვენს მოქალაქეებს, როგორც ცენტრალური ხელისუფლებიდან, ისევე ადგილობრივ დონეზე, ყოველდღიურ რეჟიმში ვართ კომუნიკაციაში და იცით ჩვენმა მოსახლეობამ, თუ რა სერვისებით შეუძლია სარგებლობა. შეზღუდვებთან დაკავშირებით იცით ჩვენმა მოსახლეობამ, ჩვენ არა ვართ იმ დიდი ქალაქების ჩამონათვალში, სადაც უფრო მკაცრი შეზღუდვები მოქმედებს და შესაბამისად ჩვენთან ეს იქნება სასუსტალოთო მაღაზიები თუ სხვა მაღაზიები არის ღია და სხვა შემსუბუქება იმ ხრივ, რომ ან სარესტორნო ქსელი, ან ეს კაფეები გაიხსნას, ესეთი რამ ჯერჯერობით არ არის.